შორის ერთხელ ბოლოს რო ზღვაზე ვიყავი, ისე მცემეს ჩემი ძმაკაცის გამო. კლუბიდან გამოვედით, ყობულეში წავიდეთ. ციგრავოი კლუბი იყო რა. ძალიან გოიმობა რაღაცა. გავლით, დავთვით, გამოვედით და ჩემი ძმაკაცი ცოტა მერყევი ხასიათისაა რა. ვიღაც ტიპები მოდიოდნენ ბევრი, მაღა ეგენი არჩა. 1000 ვიღაც დადიოდა ცალ-ცალკე, იმათთვის მაინც ეთქვა ბიჭო. აი მე ჯგროდ ჯიგრები იმენა მასა მოდიოდა, შეხედა და რას ვიყურებ შე დედა მოტყმლო, აი იმენა ეკუთხა მართლა რა. ხო გავშერი ბიჭო, მაგრამ აი ეს პადრუჩკით მოდიოდი და აზრიც არ ქონდა გამოწევას და მეთქვა რომ შეესრიებს იძახ ის ეს ნაბოდარი. აი წამში მოვიფიქრე რომ მეთქი ვსო ანუ აი ხა მორჩა რა. როგორ მე უნდა გამოცა ზმაკაც გვერდში დაუდგები, მაგრამ რო სცემენ გვერდში დაუდგები მე წავიყვანე, უნდა მივხედა. მეთქი აზრი ხე ამართლა უთხრა რომ არ დაარტყათ ძმაო, თვალია. სანამ მამას ვიკრობ თუ მე ვიძახი ამ ყველაფერს არ დაარტყათ ძმაო, თვალია. ბოლოს თვა გავიგემ თვალი როა მაგიტომ უნდა დავარტყათო და აი ხო დაუშვეს. და ჩემს კი რო წამოვიდნენ ამდექიდან მე ჩემს ბაკას დაუშვი. ეს შენ ნაბოზარო, ეგ როგორი კადრე ბიჭო? რა მექნა ძმაო? თან ბუდიშებს უხდით. თვალებს ჩემო, ბუდიში ძმაო, ბუდიში. ჩავლეთეთ, გავხიეთ ეგ ნაბოზარო, ვისაგინე. ბოლოს ეს შევედი როში ძმაო, რომ ამათ ხელი გადახვე და ეს ნაბოზარო მეთქი ერთად წავედით ბიჭო. მაგრა დალეწეს ის ნაბოზარი, ვისაგინებ და აბა. ეს ხა ამათო ძმაკაცო ჯიგლუათვა რა. ესენი ძლიერები მაინც არიან. ის არაფერი რომ ირეკავს სუ ესე მეუნდება. თუ თუ ту аппарат здесь ертебул როგორ უნდა გამოგხდო მეთქი თუ თუ